ვერ გაამართლა მოლოდინი გორში დილასა და ერთპიროვნული ლიდერი საბურთალოს შეხვედრა, რომელიც გორში მომხდარი შემზარავი ტრაგედიის გამო წუთიერი დუმილით დაიწყო. მაყურებლებმა და მატჩის მონაწილეებმა პატევი მიაგეს 8 წლის გოგონას ხსოვნას. გუნდების დაპირისპირება ზედიზედ მეორედ უგოლოდ დასრულდა. მასპინძლებს კოპტალი უკიაკლდათ და პირველ ტაიმში ტრავმის გამო მეორე ლიდერი ლეანდრო რიბეიროც გამოაკლდათ. ტაიმის ბოლოს წინაცუცზე ჯოოფმა გაიტანა, მაგრამ არბიტრმა მანამდე მეკარეზე თამაში დააფიქსირა და გოლი გააუქმა. საბურთალოს სათამაშო უპირატესობის მიუხედავად ლიდერი ქულას დასჭერდა და დინამოს მიახლოების საშუალება მისცა.